გამარჯობა, მეგობრებო, არ გამწერება кайხლა. გამარჯობათ. დროა რომ მაგარი საჭუჭმანო რამე გავაკეთოთ ბატონო დავით, შედასწრე. კანჭი გიჭამია როდესმე? მინახავს. აი კანჭი. ხორიც კანჭი გავაკეთოთ. ხო და მინახავს. მინახავს. კი. ამისათვის დავჭირდება ერთი სტაფილო, ერთი ხახვი, აი ესეთი შავი პილპილი, მარილი, ლუდი, დაფნის ფოთოლი და მდოგვი. და რასაკვირველია, დავჭირდება. ნუ არ ვიცი ვი როგორ აკეთებს, მაგრამ აი ახლა გავაკეთებ მე ავღანურ ქვაბში რა. მე ამ ავღანური ქვაბის ლინკს ჩავაგდე. რანაირია დაფნის ფოთოლი? დაფნის ფოთოლი არის დაფნური. აი, გაბაუსული. ხო, დაფნურია. დაფნურია, ხო? კაი. მოდი ესე დავდოთ და კანჭს მივხედოთ ბატონო დავით. კანჭი არის მაგარი საჭუჭმანო რამე. ანუ რო იყიდით. ამაზე და აქ ბეწვები და ასე შემდეგ. ამისათვის ჩვენ დავჭირდება აგური. ჩვენი აგური. ჩვენი აი ესე. ძლიერი აგური. დავდოთ ესე და გავტრუსოთ. რომ ბეწვი და მამაძაღლო ბარაქო და არა, მე თუნვიზა. ბატონო დავით, ეხლა ნახე, მე ამას ავანთებ. გამიგე? აჰა. გავტრუსე რა ცოტა. მიდი აქ ცეცხლი მოუკიდე. შეტიკინე მე. ეს უნდა გაიტრუსოს, ზედ რამე არ იყოს რა. და მე აუცილებლად უნდა გაირეცხოს. ესე. თქო არ კი არ შეწვათ, უბრალოდ შეტრუსეთ, აი სადაც ჩავდება. იქა ქონდა ბეწვი. უნდა მეც. რა არა, ბატონო დავით. ძალიან მე კულინარიაშიც გეხმარებით. შენ ახარ კულინარიის ლომი. ანუ კანჭი გვაქვს 3 ცალი. ეხლა ამებს მე შევტრუსა. და მე როგორ შეტრუსდა და რაღაცას გარეცხიც გაჩვენოთ. მოკლედ ეცადეთ რომ რაღაც უსიამოვნობა რო არ შეგევთქვეთ მე, ბანჯგვლიანი უსიამოვნობა. ბანჯგვლიანი ნა. კარგად ისქენით რა ქვია. სამივენი კარგად გავტრუსე რა. ეს აღარ დავჭირდება ჩვენ. ეს. ეხლა ეს თო გაირეცხოს და შევუდგეთ საქმეს. მე შევუდგეთ საქმეს. ის ბატონო დავით, ეს არის აფილტრიანი. ამის ლინკს მე დავდებ, ძალიან მაგარია რა. ესე ზივსათუ ჯორჯიამ ჩამოგვიტანა თურქეთიდან. ეს გადმომიხარე რომ წამოვიდეს ეს. მინდი? სისხლი უნდა გავაცალოთ ბატონო დავით და ჭუჭყი. რაც აქ რა? იმას. აგურზე იდოთ, აი აქაც, აი. ეს უნდა კარგად უნდა გაირეცხოს. ეს, მეცა? კიდე? ხარე? ბაზარში ვიყიდეთ, იქ შეიძლება ვიღაცა არაკეთილსინდესიერი ადამიანია რაღაცა. მაინც გავრიცხოთ. უნდა გავრიცხოთ, აბა რა. ეს არის მაგარი მოსახერხებელი რა. ზანგი არის ეს. ზანგი რა რო გავბიჭო ის ოქენი რა ქვია. შეტრუს. რო შევტრუსე იმის ამბებია, აი ეს. მოდი დასხი. გაწმინდე და კიდე აგურზე რატოდებ? აგური სუფთა ბიჭო. ეგ აგური გვაქვს? მაგარი აგური, აი ეს. ერთხელ გავრეცხეთ მარტოდ. აჰა. ეგეც გაგვერეცხა. არა, მშვენიერია, რა გითხრა. აი. რა, სისხლი? ჭუჭყი. ჭუჭყი არ არის, ბიჭო, ეს რო შევბოლო. თუ რა ქვია, გავტრუსე თუ რავი, რა ქვია მას. კაი. ცოტას მიდავი. ბიჭო, ჭიქი დამდალი ეგრე ველურად რატოსო. მაიცა კი დამისხი, აი აქ დამირჩა. ესე. აჰა. ესე და ესე დავთოთ. კიდეა? აღარც არაფერი არ არის. მოკლედ. ამოისურვე. ეხლა ეს საქმე როგორ აკეთდება? ამას ქვია კანჭი ლუდში. ანუ ეს სამივე კანჭი. უნდა ჩავდოთ ჩვენ ავღანურ ქვაბში. აი ესე, სამივე. მე შეგვიძლია ბატონო დავით.
აი ეს აიღე და იქ სანაგვიროა, იქ ჩააგდე. მერე უნდა სტაფილო არ უნდა ესე ძალიან დათრე რა, აი რამოდენიმე ნაჭრად შეიძლება რომ აი ესე მეტი არ უნდა. ხახვი. გადავაგდე. ხახვიც არ უნდა ძალიან ისე აი ესე. ორ ნაწილად შეგიძლიათ გაჭრათ და დავდოთ. პილპილი. ბატონო დავით. არ უნდა ისე და. მე ხელთეს მომნე მიკეთი, ეგ გახსენ. შეძლებ? კი. აი, მომიცი. შავი პილპილი დაუქავი პირდაპირ. ჩაყრით. ერთი უნდა უტყა. ჩარუნდა. ერთი უნდა უტყა თქო. დაფნის ფოთოლი. დაფნის ფოთოლი. ნუ აეთი აემდენი რა. ესეც მეტი არ უნდა. დაფნის ხე რო გაქვს მარილი. დაფნის ხე უნდა გვედგას. დავრგოთ. მარილი. მეტი არ უნდა. მარილი. დაფნის ხე დავრგოთ კიდევ ტყეში და გვექნება ჩვენი. გერმანული ლუდია რაღაც. ჩვენ 1 კილა, ნუ 1 კილა როგორ რა, კილა 9 ლიტრიანია, 9 ლიტრა. ლუდი. ლუდი. იყვარს ლუდი. აი ეს. ლუდს რანაირი იქნება არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. აი ეს. კაფი ჩავდა. ბატონო დავით, ეს არის ნაგავში გადავაგდე თუ იყო? ყველაზე ადვილი ის რა ქვია? გაკეთე. მომეც ესო? არა. ეგ შეგიძლია ნაგავში გადა. ეს. აი ქვაბი. აი, ვაიცა? ძალიანაც არ უნდა, ესე უნდა რა, ესე იყოს. ეხლა შენი პისტოლეტი დამჭირდება ბატონო დავით. აი. მოდი აბა ცეცხლი მოუკიდე. მაიც, ჯერ მიდი. ეს მაგარი მოგლეთ. ამ ავღანურ ქვაბს ცეცხლზე აღარ დავდე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი და უნდა ზუსტად 1 საათი იხარშოს, იმიტომ რომ ამას თელი ამბავია ჩაიშვა. 1 საათი არ გამოიცლება გაზი? არ გამოიცლება ბატონო დავით, ის არის გატენილი ქვემოთ. მოგლეთ დავიცოთ ეხლა 1 საათი ამოვიღოთ და ვნახოთ რა გამოვიდა. ნახოთ. მაშ ასე მეგობრებო, გავიდა საათი, რამის 2 საათი რა, იმიტომ რომ ამაში თუ აკეთებთ. უნდა იყოს საათნახევარიო რა, ოღონდ უღილის ამბავშიო. ბატონო დავით, მათხოვე ესა. ეს იმის მანიშნებელია რომ გამზადდა. ადუხდა. მოდი ამას გადმოვიღებ. გამერე ჩავაქ. ცეცხლი აღარ მინდა. ცეცხლო, სიმ. რამე ჯოხი აიღე ბატონო დავით და ეს გავუშვათ. 1 2 და 3. დაბადების დღეს გიშოშა. რა სულია, საბანა. შორიდან. ესა არ ახადოთ მანამდე სანამ მთელი 4 ხრი არ ამოვა, თორე გამოხდება. შეიძლება აფეთქებია და დიდი წნევა რა ქვეშ რა. იმას არა გავწოქია. და დაბადების დღეებზე რო შევეხმი, ჰა? გალურჯი და შენი. გაგალურჯა და. ეგა, შენი. ეგა მთელი ამის მუღა მიწა რომ შავი ლუდი რა შეცხა, შიგ იყო ჩატიტუებული ხახვი. შავი პილპილი. ისა რა ქვია, აფილო. აუ რა სუნი გამოვიდა დედასი. შენ გუგუნებ აქეთ ეგრე მეცინდა. რა გინდა ნერწებს ამყლაპო, იქიდან და შენ პირდაპირ მოვიდა. ეს ვერსად ვერ გაიცა და ყველაფერი შევიდა ხორცში. ის მარილი რას დაუვაყარე ყველაფერი. ეს უნდა იყოს ძალიან მაგარი, თუ ისი აღლიში არ გამიგორდა რომ ეს თუ ჩაიშალა, მაგრამ ჩვენ თუ ჩაიშალა მაგისი არ გვეშინია, ხო ეგრეა. ჩვენ ვერაფერი ვერ. შენ მიდი იქიდან აი ესეთ ის მომიტანე. ბანაკში აი ეს კარავში მიდი. ხო იცი ჩანგალი ვითრუვა. ეგ მომიტანე. თუ ჩაიშალა სხვანაირად ამოვიღებ ქვაბიდან სადაც გაგვირწევა. რა ქენი, აბა ვერა? ვიღებ.
აბა მიდი. აჰა. აზე ხან ამხელა ტემპერატურა იყო. ეს იცოდეთ რა, ვინც პირველად უყურებს ავღანურ ხორცს, აი წითელი რაც არის რა. თუ ვიღაცა ეს საჭმელი დაეცვა რაღაცა მოხდა, ხო? და წნევა დაგრო და აი მას ამოხეთქავს. დიდი ხმა კი ეგნება შეიძლება გული გაგიხეთქოს, მაგრამ ეხლა ეს გველის იმითავით რო აკაბინე. მოდი რა, ამის ზედაც ვატირი რა ბატონო და შენ იქიდან დაიჭერ და მე გავხსნა. აჰა, აი. აჰა. თავარი წნევა. შეიძლება აფეთქე. არა, ხელი იმაში. საგანძური. ეს რა ხდება, შიგნით აჩვენე. არ გაკეთებულა? გაკეთებულა კი არა, ბიჭო. ეს არის სასწაული რაღაცა. ეხლა ვნახოთ ჩვენ. ეს შაიშალა თუ არა. შეიძლება. არ გაკეთდა? მოიცა. ჩაიწება? ვერ ვიღებ. ჩაიწება? კანჭი ნახე რა დღეს ჩავა. კანჭი. მთელი ხორცი გაძორა. კანჭი. აი ეს. რა გემრიელა. აი ეს. ღარმი. ეს რა არის? ბატონო დავით. ის. შენ ის მომიტანე? რა. ამას შეხედეთ რა კანჭს. ძვალი გაძორა. აიცა? ბატონო დავით. ის. მზად ვარ? ამას იცი რა უნდა? ჩვენ მზად ვართ კულინარიული შოკისთვის. ჩანგალი იპოვნე. წადიქიდან მომიტანე ჩანგალი. ჩანგლები. ეხლა ეს უნდა დაასხათ ამას. მოვიტყვე. ეს უნდა დალიოთ. ხო, მე ესეთი რამე. რა პროფესორად დავასემ რა ხილა ნეწყვი ჩაყლაფე. დიდი ხანი მოვდით რო დავიწყეთ მზე ჯერ კიდე არ იყო ჩასული, მაგრამ ჩვენი ბრალია რა გვიან მოვედით და მოდი ესე იყოს. ბატონო დავით. ის. ამას უნდა ლუდი. კაბრა ლამაზეთ გამოიყო. დოგვი სანამ გასნი უნდა შეაჯანჯღარო. და კაფე არა? კაფე რა დავი? არა, ბატონო დავით, პატარებისთვის ალკოჰოლი არა, აი წვენი. დალია რამდენიც გინდა. აი რამდენი ჩაგეტევა რა. არ მე ვიძახი კაფით. არა, არანაირი კაფით რა. არ გამდროჭერი მარ. არ მიყვარს ეგეთი მშობლები, რომ ბავშვებს ალევინებენ სასმელს. მოგლიწევთ განდა. სასმელი ეს არ არის სასმელი. აუ შენ რა ისახა ბიჭო, ვერ გავიგე. აიცა სტოპ. აჰა. შენ თავი არ მოგწონს. ბიჭო, კარგი რა. მოდი გავსინჯოთ. ხორცს ნახე რა მოვიდა. ხორცი საერთოდ შენ რაღაცა შემკვა. ანა ხორცი მოხარშული არ არის. ხორცი არის შობრაწული, მოხარშულია თამშემწო. აბა. უმია? ხორცი არის ჩათუშული და დაღიჭვაც არ უნდა, აი. მოლეთ. წუწინი. აი მაინც მაგასი. ჰა. აი რა იყო კაცო. ემდენს ხე რაღაცა მოხნა ჯამი. შენ მიშოული არ ხარ, ახალ დაბადებული ხარ და იმიტომ. როგორია? სასწაული. ოღონ თანცხელი თან ისე. კანჭის ხორცი საერთოდ ესეთი არ უნდა იყოს, რა ესეთი დაშილი. მაინც გამოჩენა უნდა აგე პოპულარული. დოგვი. შენ ვიბანავე. სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ მე ესეთი ხორცი არ მიჭამია რა. ეს არის რაღაცა კულინარიული შოკი. მოდი ეს გავაოსო რა რახან ეგიავლიშია და ვიცი ახლა მთიულებმაო ესაო ისაო ლუდით ერთმანეთს ვადეგზელებთო და რაღაცა ნუ არა რა. მე ესეთ სუბკულტურაში გავიზარდე, სადაც ლუდით ერთმანეთს არ ადეგზელებენ. მით უმეტეს ეს ის ლუდი არ არის, რასაც მთიულები სვავდნენ.
ამიტომ კი არ არის. მე პირდაპირ ვიტყვი რა. როგორც მამა ჩემი სვამდა, როგორც პაპა ჩემი სვამდა და როგორც ახლა მე დავлю და შენ გასწავლი. ლუდით, შვილო, არავინ არ ადღიზება. თუ ვინმე გადაგზელა უთხარი შენც ასეთ ვთქვა. ცოტა გაიღიმე. მოგრედ გამგები გაგვიგებს რა. ვისაც ჩვენთვის ცუდი უნდა იმათ გავუმოწოს. გაიგე? და რატო? იმიტომ რომ ეს შარდა თიქცივა შურო და ღვინო კიდე სისხლში მიდის. გაიგე შენ? რატო? ძალიან ცხელი იყო და დამეწმახე. რა იყო რამ გაგამწევ? ეგრე მოხდა. აი ლუდი. ძალიან ლუდი არ არის ცუდი. მაიცა ხორცს მოგცემ ახლა კიდე. ხას გავი და აღარ მინდა ისეთი ცხელი იყო. არა, ცივი აბანახე. ცხელი. ო. გამე აბაშულო. აი ანახე რა შეგით რა ხდება. ანახე რა აჩვენე. ნახე? ჰა? არ ვიცი ახლა მქავს თქვენ სადიშოვთ, არა უბრალოდ ამ ქვაბის ლინკს მე დავდებ დაბლა რა. მე მგონია რომ ყველა ნამდვილ მაგარ გურმანს უნდა თქვენი მეგობარი მოვიდა, ვაჭამო? აჭამი. მაგას მოაჭმე, ზვალს მივძენ ბიჭო, ერთი თვე ეყოფა. მაიცა. ნამდვილ გურმანს უნდა კონდეს ავღანური ქვაბი. ეს მოხარშული ხორცი თუ გონეთ არა, აი მართლაც ვწდებით. მეც ავწდებოდი სანამ გავაკეთებდი, მაგრამ ადამიანის შესაბამისად სწავლობს. ეს არის ძალიან მაგარი. ამას ახლა მჟავე და რაღაცა როგორ არ ვახთ ტყეში, რა მჟავე მოუხდება რა მერუმე და არის სასისი რაღაცა სარდელი და მამ არა. დებილი არის. თუ ამას გააკეთეთ მარტო კანჭი გააკეთეთ და მარტო კანჭი ჭამეთ. ამითი ბატონო დავით, გამოიმშვიდობოთ ამ პატიოს ახალს. მიეც ძვალი. ოხ, კარგია, ჰა. სახალხოთ უნდა მივცე რომ შენი ყბიდან ამოვიდე. ვა. აი. რა მოვიდა ძვალს. დაიშალა. წავლო მოდი აქ, აი. ნახე რამ ხელა შაცია, ბედნიერება. მაიცა კიდე ზვალიც. კოჭი ამოვო. არ ჭამ. რას არ აჭამს კაცო? ძვალს. ეხლა მიადგა. აღარ ჭამ. ძაღლია შვილო შეჭამს. ამითი გამოგებშდობებით შემდეგ კულინარიული და შემდეგ კულინარიული და მაიძეს ამოვატრიალო ნახე ეს რა გამოვიდა დედას პიცოა